კანონჯიბეთ? არაკიგა. კი საუკეთესო? მოდილაქნიცი. ათი ჭიქა დაასხირა. ათი ხარ? არა მარტო ვარ, მაგრამ ათი ჭიქა დაასხირა. იბატონო? იბატონო? საუკეთესო არაკი გვაქვს ფოთაშოვის? დავასხა ხო? დავასხა. იბატონო? ეთყობა გუშინ ბევრი кейკით არა? ბევრი. ეხლავე გამოგასწორებთ, ეხლავე გამოგასწორებთ. თქვენ პირველად ხართ? კი. აჰა. პანდემი ხო? ფეროფოთ? კი. ეხლავე გინახავ, ეხლავე. თქვენ არა. იბატონო. ეხლა რა ქენიცი? პირველი და ბოლო ჭიქა ეგრევე აიღირა. ავიღო? ხო. კი, მაგრამ რატომ? აი პირველი ჭიქა ძალიან ცუდად მიდის რა ყოველთვის, რა აი მაჟღანებს. ახლა? ცუდად? კი. ამ ნახოთ. მართალი ვზანდები, ძალიან ცუდად მიდის კი. აო. და ბოლო რატომ? აი ბოლო. აი ბოლო ჭიქა ყოველთვის. აი ყოველთვის მთიშავს. მართლა? კი. ყოველთვის. კი. აბონახოთ ერთი, აბონახოთ. აი